2020 წლის ბოლო კვარტალში საქართველოში სუბსიდირების 4-თვიანი პროგრამა ამოქმედდა, რომლის ფარგლებშიც მოსახლეობის იმ ნაწილს, ვინც 200 კუბური მეტრი ბუნებრივი აირი და ამდენიმე რაოდენობის ელექტროენერგია მოიხმარა, კომუნალური გადასახადებისაგან თავისუფლდებოდა. მაშინ ეს ფაქტი დადებითად შეფასდა, ვინაიდან COVID პანდემიისგან, ისედაც ეკონომიკურად არაჯანსაღ გარემოში, სუბსიდირების მსგავსი პროგრამა ხალხისთვის ხსნა იყო. შესაბამისად, საზოგადოებაში არის მოლოდინი, რომ მსგავსი პროგრამა კვლავ ამოქმედდება, განსაკუთრებით იმ ფონზე, როცა ეკონომიკური მდგომარეობა ქვეყანაში COVID პანდემიის გათვალისწინებით დღითიდღე უარესდება, ადამიანების ფინანსური მდგომარეობა არ აძლევს საშუალებას გადაიხადონ კომუნალური გადასახადები. ამ მიზეზით უამრავ მათგანს მოუწევს მძიმე ზამთარს დენის, გაზისა და წყლის გარეშე გაუმკლავდეს. საჭიროა თუ არა სუბსიდირების პროგრამის კვლავ ამოქმედება. ამ კითხვით ზესტაფონის მაცხოვრებლებს მიუმართეთ. დაგვეხმარა, რა თქმა უნდა, მაშინაც თუ გააკეთებენ, ახლა ძალიან დაგვეხმარება ახლა. დახმარება არასოდეს არ არის საქართველოში მაცხოვრებლისთვის უდროოდ გასაკეთებელი. ახლაც უნდა გააკეთდეს, რა თქმა უნდა, არის ოჯახები, რომლებსაც არ შეუძლია იმ თანხის გადახდა, რასაც თუნდაც დენს მოიხმარს, გაზს მოიხმარს და ყავს პატარა ბავშვები, უკვე სიცივი არის, გაზი აქვთ ჩართული და ვერ იხდის შესაბამისად და არ იქნება, მე მგონი, ცუდი თუ დაეხმარებიან და გააკეთებენ იგივე დახმარებას, რაც გააკეთეს წინა წელს. კარგი იქნება და სასურველი, რა თქმა უნდა, მაგრამ უფრო კარგი იქნება თუ ფასები დაიწევს პროდუქტების, იმიტომ რომ ყოველწელიწად ვერ დაგფინანსებენ თავისთავად. ახლა შესაბამისად სამსახურებიც აღდგა, ბევრი რამე მუშაობს და პურის ფასის ზრდა თუ არ იქნება და პროდუქტების უკეთესი იქნება და შესაბამისად ადამიანებიც გაწვდებიან იმ ხარჯებს მერე, რაც არის კომუნალურებიც და სხვა საკითხები. წყალსაც ვიხდი და დენსაც ვიხდი. აჰა, ანუ თქვენ მინდათ ვერაფერი ვერ დაგეხარათ. აა, ჩოლოდ ვიხდი. ძალიან კაი იქნება თუ დაგვიფინანსებ და შეღავათი გვექნება მაცხოვრებლებს. ძალიან გვიჭირს, ნუ ძალიან. წყალი არ გვაქვს, შუქი არ გვაქვს. შუქი გვაქვს მარტო, წყალი არ გვაქვს და გზა ახლა ვითომ აკეთებენ, ბოლომდე არ არის გაკეთებული. იქნებენ ძალიან კაი იქნება. კიდეშუ იქნება. დავც შეღავათი იყო შედარებით რო ვთქვა და ბევრი არაფერი. თუ კი მე დაეხმარება გაჭირებულ ხალხს, ეს დიდი შეღავათი იქნება თავრობის მხრიდანაც და ხალხის მხრიდანაც. ძალიან კარგი იქნება. ფერამდანაც აგეხმარათ მაშინაც. მე არა, მარა ხალხო დაეხმარა, ხალხს. ვაფშე უფასოა. კვლავ ამოქმედდება თუ არა სახელმწიფოს მხრიდან კომუნალური გადასახადების სუბსიდირების პროგრამა, ამ ეტაპისთვის უცნობია.